Nebisvideuli, matchovris, amkorani, uricovrebis, ucanaskani, drebis, mogone, pasetuneba. Radganat se drebi, ciuntui zalem niștolovania. De dia dia, amitop titeul am dres, cuia didi de zmita. Anuaras didi oșabati, didi samșabati, da ase șemdeg. Am drebi, arts mite tahsene parteba, arts mitole butamuhseneba, arts paragliseps virtit. Radgan ყველა ფერი და ყოველივე არის ახსავსე მაცხოვრის ნებითა და სიკვდილით მონიჭებული გამოხსნის სიხარულით. Უძველესი დროიდან ქრისტიანებში უდიდეს მოწიწებას იწვევდა ეს დღეები. Ამიტომაც ისინი ამ დღეებში გულმკვრალოდ ლოცულობდნენ, უმკაცრეს თავშეკავებაში ატარებდნენ და ასევე სათნოებისა და მოწყალების საქმეებს ეწეოდნენ. Eclesia, ce ne-am gândit, am dat rot, am putut să hurăbim, dar monetele au fost mai rot, matși. Tana Krasnobas, Icos, ce ne-am gândit, am dat rot, neba, dacă ne gândim dinare, mi-a dat trapezi, sam cotul magida, da analogie, bit, acerși, șavat, an, muki, peris, samusitim, seba. Aseve, putem să hurăbim, am și de uși, Muki peristan sa cmas icoamen, rac shemtkomši, šabat, dit šabat, nateli perit icleba. Nebis videulis, titeuli dre, gargol mogoneba su kavširdeba. Es gamo ihateba im sagalublebši, romelic am drebši galubeba, aseve saharebiseu sagitxavebši. Ciskarze, da liturgiis dros. Kerzot, didi or šabati. Am dres, ce învigonept, zveli ahtkmis, patriarchs, Iosebs romelit zmebma, egipteși garites. Iosebi, pirvel saheiro, matshovrisa, holomisit anjua, matshovris nebebis, pirvel sahe. Agretve, am dres vigonept, ce unaropo, aleruishis, gahmopas. Asetive unaropuni, irden, pariseule, bidem, zignoprebi. Radganat mat, argačndat, nam dvili, sulieri, naopi, ceșmarti sinanuli, zadnui bisak mebi, tam ceșmarti sarcum noeba. Dit sam șabac, čuen vihsenept matshovris mier, psignobarta, da pariselta, mhilebas. Agretuim saubreps romelic sac matshovari ezeoda, Jerusalimis tadzarši, Da igaveps, ikt armutkmu, igaveps eseni igo, keisrisatvis harkis micemis shesakheb, sašineli samsjavros mkodarta aghdgomis, aseve atikaltzulis talantta shesakheb. Didot shabats, chven matshovartan ertat stumrad vimqopebit Simon Petronis sakhshi, sadats Mariamma Mas pehebi dabana da nelsac hebelis sho, ritacis daplisatvis moamzada. Amave dres gamomshravda Iudas mzagroba da misi vecxlis moqvareoba. Am dres gadaçqvita man 30 vecxlat gaeca matshovari. Or shabats, sam shabatsa da otkh shabats, samive dres dilis msakhureba tsiskrit iqeba. Zogiertadzeshi sheizleba shuagamianitats daeqos. Ciskars moqveba pirveli, mesame, meekse, mechre jami, aseve sadili jami da mtsukhri tsminda pirvel sheceruli tsirvastan sheertebuli. Sagamoobit ki tardeba seroba. Pirvel sheceruli tsirva shesruleba tsirvis shesruleba didi marxvis gamolobashi meekse msoplio saeklesio krebam daadgina. Misi avtori aris Romis papi, Grigol, da Grigol dialogosi. Holo titon sitva pirva sheceruli. Aghnishnavs adre sheceruls. Majhe sadame saghmtomsxvebli sheceirva. Im dres ki ar xteba, rodesa tsirva sruldeba. Aramed randomime dghit adre. Kerzot kvira dges tsinastar xteba amsxvebli sheceirva. Garda amisa, or shabats, sam shabats da otkh shabats. Tazarshi Titkmis mteli otxtavi, anu otxi sahareba ikitxeba. Sahareba ta chartva xteba zhamebis msakhurebaze.
მესამე, მეექვსე და მეცხრე ჟამზე. Ორშაბათს იკითხება მათეს სახარება სრულად და მარკოს მოციქულის სახარების ნაწილი. Სამშაბათს სრულდება მარკოსის სახარება და ლუკას სახარების ნაწილი, ხოლო ოთხშაბათს ლუკას სახარების ბოლო ნაწილი და წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახარება, ოღონდ არა სრულად, არამედ ეგრეთ წოდებულ ანდერძამდე. Ეს არის მეცამეტე თავის 31 მუხლი. Დიდოთხშაბათს პირველ შეწირულის წირვაზე ბოლოჯერ აღესრულება ღირსი ეფრემ ასურის ლოცვა ამ მარხვის განმავლობაში. Რაც შეეხება დიდხუთშაბათს, დიდხუთშაბათს ჩვენ ვიხსენებთ რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან სახარებისეულ მოვლენას. Პირველი ეს არის საიდუმლო სერობა, რომელზეც მაცხოვარმა აზიარა მოწაფეები და დააწესა წმინდა ზიარების, ანუ ევქარისტიის საიდუმლო. Მეორე ეს არის უდიდესი სიმდაბლისა და სიყვარულის ნიშნად მოწაფეთა ფეხტბანა, რომელიც მაცხოვარმა შეასრულა. Მესამე ეს არის გეცამანიის ბაღში მისი ლოცვა და მეოთხე იუდას გამცემლობა. დიდხუთშაბათს, ისევე როგორც წინა დღეებში, დილას აღესრულება ცისკარი. Პირველი, მესამე, მეექვსე, მეცხრე ჟამი, სადილის ჟამი და მწუხრი წმინდა ბასილი დიდის წირვასთან შეერთებული. Მაშინ, როგორც ხედავთ, პირველი სამი დღის განმავლობაში პირველ შეწირულის წირვა სრულდება სამივე დღეს, ორშაბათს, სამშაბათს და ოთხშაბათს, ხოლო ხუთშაბათს უკვე წმინდა ბასილი დიდის წირვა. Შემდგომში უნდა აღვნიშნოთ, რომ საგალობლის რაოდენთა ქრისტეს მიერ, რომელიც სრულდება წირვაზე, მაგიერ წმინდა ბასილი დიდის წირვაზე ხუთშაბათს სრულდება საგალობელი სერობასა, საიდუმლოსა, შენისასა. ხოლო ღვთისმშობლის საგალობლის ნაცვლად კი, რომელიც ბასილი დიდის წირვაზე, როგორც წესი არის შენ დამიხარებს მიმადებული, რომლის ავტორი წმინდა იოანე დამასკელია, მის ნაცვლად კი სრულდება სტუმრობისა, საღმრთოსა. Ასეთი საგალობელი, ეს არის გალობანის, ანუ კანონის მეცხრე გალობის ძლისპირი. დიდი პარასკევი, ეს არის დღე, როდესაც მოხდა მაცხოვრის ჯვარცმა, ვნება და სიკვდილი. Ამიტომ მის ცისკარზე ხდება 12 ნების სახარების კითხვა. Ეს ცისკარი უმეტესად აღესრულება წინა საღამოს, ანუ ხუთშაბათ საღამოს. Სწორედ იმ ადგილიდან იწყება სახარების კითხვა, სადაც შეწყდა ოთხშაბათს. Და ანდერძად არის წოდებული ესე იგი სახარების ეს მონაკვეთი. Პარასკევს დილას სრულდება ეგრეთ წოდებული სამეუფო, ანუ დიდი ჟამნობა. დიდი ჟამნობა არ წარმოადგენს ჟამების ჩვეულებრივ კრებულს. Ანუ აქ არ არის პირველი, მესამე, მეექვსე, მეცხრე ჟამები შეკრებილი ერთად, არამედ აქ არის იგივე ჟამები უფრო გავრცობილი სახით. კერძოდ თითოეულ ჟამში ჩართული არის ასევე წინასწარმეტყველება, სამოციქულო სახარება. ერთობლიობაში ეს ჟამების კრებული თავისი ამ ჩანართებით, რომელიც ჩვენ ვისაუბრებთ, 2 საათის განმავლობაში გრძელდება. Რაც შეეხება დიდ პარასკევს, შუა დღისას, მწუხრზე ხდება უმნიშვნელოვანესი მოვლენა, როგორიც არის გარდამოხსნის გამოსვენება საკურთხევლიდან და დასვენება საშუალო ტაძარში. Გარდამოხსნაზე ჩვენ ვიცით, რომ გამოსახული არის ჯვარიდან ჩამოსვენებული მაცხოვარი. Გარდამოხსნასთან იკითხება ღვთისმშობლის დატირების კანონი. დიდი შაბათი. დიდი შაბათი ეს არის მაცხოვრის დაფლვის დღე. Ამ დღეს ვიხსენებთ მის ყოფნას ჯოჯოხეთში, ჩასვლას, იქ მომოდინე სულთა გამოხსნას. ასევე კეთილგონიერი ავაზაკის სამოთხეში შეყვანას. ეს არის დაუვიწყარი დღე და ის განსხვავებით ყველა სხვა დღისაგან
დილეს, სისხამ დილეს იწყება. Მსახურება ამ დღეს იწყება სისხამ დილეს, ცისკრით, რომელზედაც ხდება გარდამოხსნის შემოტარება, ტაძრის გარშემო, სამგზის, შემდეგ კი შესვენება ისევ ტაძარში. Vins dastrebia am dres mas gaxsendeba rom titkos am dres pirlat dgas tsiskarze rodesats mgdeli ambobs sitqobs dideba shenda romelba mokpine nateli soret am dros natteba da amdenat es sinatle aris matskhovari da amdenat es aris fizikuri sinatlets romelit chven gmertma mogvanieča rodesats sheasveneben gardamoxsnas tazarshi am dros იგალობება შვენიერმან იოსებ ძელისაგან გარდამოხსნა უხრწნელი გვამი შენი ამდე ეს ტროპარი სწორედ გვახსენებს იმ ფაქტს რა მოვლენა საქვს ადგილი ჩვენს წინაშე რას უყურებ ჩვენ ჩვენ ვართ მომსწრე ამ ყველაფრის თანამონაწილე დით შაბათს დილას ცისკრის შემდეგ აღესრულება ისევე როგორც დით ხუთ შაბათს პირველი, მესამე, მეექვსე, მეცხრე ჟამი, ასევე სადილის ჟამი და წმინდა ბასილი დიდის წირვა წუხრთან შეერთებული. როცა წმინდა ბასილი დიდის წირვას წუხრი უერთდება, აუცილებლად ჯერ იწყება წუხრით, ხოლო შემდეგ მას უერთდება წირვა. Მაგრამ წუხრი იწყება წირვის ასამაღლებლით. Წირვის ასამაღლებელია კურთხეულს მეუფება. Mamisa, tatisa, tatminisa, suvisa. Dilas am cukhrze, srulteba 15 წინასწარმეტყველება. Am aseti raodenobis წინასწარმეტყველება, arts ets sva shemtkhovashi ar srulteba. Tadzarshi da qvel am წინასწარმეტყველებაში თავმოყრილია ძირითადი ის ნათქვამები წინასწარმეტყველთა, რომელიც სწორედ მაცხოვრის მოსვლას, მის ჯვარცმას, მის სიკვდილს უკავშირდება. დიდ შაბათს წმინდა უღმერთო საგალობლის ნაცვლად იგალობება საგალობელი რაოდენთა ქრისტეს მიერ ნაკეთილ გვიღებიეს. Ასევე იგივე თემას უკავშირდება სამოციქულო, რომელიც იკითხება დიდ შაბათს. Ეს აღნიშნავს იმას, რომ და ეს არ არის ასე ვთქვათ შემთხვევითი, რადგანაც ამით ჩვენ ვიხსენებთ პირველ ქრისტიანთა დროს, ქრისტიანობის პირველ საუკუნეებს. Სწორედ დიდ შაბათი იყო ერთ-ერთი ისეთი დღე, როდესაც ხდებოდა კათაქმეველთა მონათლა. Da amitom ცვლის წმინდა უღმრთო საგალობელს რაოდენთა ქრისტეს მიერ. Ანუ ჩვენ პატივს მივაგებთ პირველ ქრისტიანთა დროს და ვიხსენებთ ამას. Ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა იმ დღესასწაულზე, როდესაც წმინდა უღმერთო იცვლება რაოდენთა ქრისტეს მიერ, მაშასადამე ქრისტიანობის პირველ საუკუნეებში ტარდებოდა სანათლავი წირვები. Და სპეციალური სანათლავები და რომელსაც სახელად ერქვა ბაპტისტერიუმები, ახლად მონათლულები მოდიოდნენ ტაძარში. Იქ ხვდებოდა მრევლი. Დიდი სიხარული იყო მრევლში ამასთან დაკავშირებით, როგორც ოჯახში ახალი წევრი შემოსვლისას. Ახლად მონათლული გამოირჩეოდა მას თეთრი ტანსაცმელი ეცვა და შემდეგ ყველანი ერთად ეზიარებოდნენ ქრისტეს წმინდა ხორცსა და სისხლს. Ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ იცვლება ზოგიერთი საგალობელი, როგორიც არის მაგალითად რომელი ქერუბიმთა ამ შემთხვევაში იცვლება და მის ნაცვლად იგალობება საგალობელი სდუმენი ყოველი ხორცი. Ხოლო ღვთისმშობლის საგალობელი ასევე იცვლება შენდა მიხარეს მიმადრებულო და მის ნაცვლად იგალობება ნუმტირ მე დედაო. Ბევრს ეკლესიაში როდესაც დასრულდება დიდი შაბათის ლიტურგია, აღესრულება პურისა და ღვინის კურთხება. Ამითაც ჩვენ პირველი ქრისტიანების და ქრისტიანობის პირველი საუკუნეების პერიოდს ვიხსენებთ, რადგანაც მაშინ მორწმუნენი ტაძარში რჩებოდნენ აღდგომის და დგომამდე და მათ მცირე დასანაყრებლად იყო სწორედ განკუთვნილი ეს ნაკურთხი პური და
ღვინო. Ასევე იკითხებოდა მოციქულთა საქმეები, ანუ მთელი ეს პერიოდი, სანამ დადგებოდა აღდგომის დღესასწაული, კითხულობდნენ მოციქულთა საქმეებს, საქმე მოციქულთას. Შაბათ საღამოს, უფრო სწორად ეს უკვე ღამეა, სანამ პასექის დღესასწაული დადგებოდეს, მღვდელმსახურნი გარდამოხსნას შეასვენებენ საკურთხეველში. Შესვენება ხდება აღსავლის კარით. Მას დაასვენებენ წმინდა ტრაპეზზე და პასექის წარგზავნამდე წმინდა გარდამოხსნა იქ რჩება. Უნდა აღვნიშნოთ, რომ დიდი მარხვის მოსამზადებელი შვიდეულებით ეკლესია ჩვენ გვამზადებს დიდი მარხვისათვის. Ხოლო დიდი მარხვით კი ჩვენ ვემზადებით აღდგომის დღესასწაულის ღირსეულად შესახვედრად. Თუ ჩვენც არ ვევნეთ მეტნაკლებად, მცირედით, მაცხოვართან ერთად, არც აღდგომის სიხარული შემოვა ჩვენს გულებში.